დაცული არა ვართ, მარტო მე არა, თითეული ოჯახი. შვილები დაცული არა ყავს. იმის გამო, რომ სადმე რაღაც არ გამოძვრეს, შარშა გველები იყო აქ, აივანზე ვერ გამოვდიოდი. მოვითხოვეთ, მოვიდეს, გაგვითიბო წინ, უკან, დაუკეთონ ამ პატარა ბავშვის ელემენტარული გასართობი რაღაცა. ყველას არ აქვს ჯანმრთელობა ის, რომ გადაიყვანოს იქით, ბავშვი კორპუსიცე ხო, რომ შვილს უყურო. ელემენტარული რაღაცა ხო, რომ გააკეთო. ესე არ ხდება. Всё. გვეკუთვნით თუ არა ინვალიდ ჩვენ, უბრალოდ მანაირი მოკრობა. ქვერამდე იხარია? 4 წელია. 4 წელია რაც აქვსო? დიახ. 4 წელია რაც აკვიყოფები. ეგ ხარება ხოლმე აი ჩამოყანაში ასოაში. ხან მეზობლები. ხან ის мама სახლიც ეხლა დღეს мама სახლიც მა ძალიან დიდ პატივცემს ეს ხალხი. მე არავითარი პრეტენზია მამას ახლიზებზე. ღამე აპარატი მჭირდება, შემოდიან. დავრეკავა მოდიან, მაღაზია მჭირდება, მიდიან, აგერ მეზობელია. ოცდათვრამეტ კვადრატში ვცხოვრობ, 5 ადამიანი, მე და ჩემი 4 შვილი. აი მართლა თან მითუმეტეს ახლა 2 სასკოლო სკოლაში დადის, მესამეც უკვე სასკოლო. დასაჯდომი არ აქვს ელემენტარული, რომ ვამეცადინო 2 ბავშვი. ხან ერთს ვამეცადინებ, ხან მეორეს. და ახლა მესამე და საერთოდ არ ვიცი. აი ელემენტარული ამ სივიწროვეში პლუს ეს ხმაური გარედან, შიგნიდან უკვე ნერვებისგან მართლა აღარ ვართ რა. ჩვენ ვცხოვრობთ აქ უკვე 2 წელიწადი არის. ოჯახში ყავს შშმ პირი, რომელსაც ორივე ფეხი აქვს მოკვეთილი. მას დაემართა მშენებლობაზე ორივე თვალის ტრამვა. 35 წელიწადი აშენა თბილისი, ჩვენი თბილისი. და მოგვისაჯეს აქ ცხოვრება. 4-ჯერ 3-ჯერ ჩამოვარდა საწოლიდან ხმაურიდან გამომდინარე. მას აქვს ფორმაში, რომელშიც უწერია საჭიროებს 7 გარემოში ყოფნას. ეს საჭიროება დამხმარე და მოვლელი არის უმძიმესი კატეგორიის ადამიანი. გამომდინარე ფსიქოლოგიურად ვარ განადგურებულები, შვილო. ავანტყოფი არის, ხმაური არის, ის არის ყველას თავისი გასაჭირი აქვს, მართალია, მაგრამ განსაკუთრებით ასეთი მძიმე კატეგორიის ადამიანებს გვიშველოს კახი კალაძე. ეს ადამიანები თავს ვერ დავიცავთ, ვერ გაიქცევიან ყველანაირად. აქ რო გამოიყვანო რომ დავსვათ ადამიანები, ქვების როლა, ტაფების როლა, ჯოხების როლა ვერ ვიცავთ ამატყოფ ადამიანებს. აი აქაც რო გამოიყვანოთ რომ დავსვათ. ეხლა გეტყვით ერთ რაღაცას, აგერ ჩამოვარდა ბალონი, მე იმდენად შოქში ჩავარდი, ავანტყოფი ადამიანი დავტოვე და მე გავიქეცი და ის ადამიანი დავწოვე საწოლში. იმდენად შოკი მივიღე აქაც.